რომელია ავსტრიის ქალაქი? ავსტრიის ქალაქი. ა. გრაცი, ბ. ლაბერეცი, გ. ბონი და დ. თოქათი. თოქათი. თოქათი არ არის. ვიცი. კარგი, მოდი დაურეკოთ იკას. ვნახოთ რას გვიპასუხებს. იკა ნაყოფია ავსტრიებში ერკვევა? წესით მაგარი ბიჭია. აჰა. ნუ გაირკვეს, ვნახოთ. მიდი აბა. რომელი დაკავებულია? მაგარი ბიჭები დაკავებულები არიან. ისა ხაზზე ვარ რო შემოგივა, მერე გადაურეკავ მაგას. ხაზზე ვარ არ შემოდის ხოლმე. აღარა? ძველი თაობის ვარ მე. ალო. იკა, ეხა კითხავ კითხვას და შემდეგ აგიხსნი. ესე იგი მიპასუხე რომელია ავსტრიის ქალაქი. გრაცი. გრაცი. ბ. ბ. ლიბერეცი. ლიბერეცი. გ. ბონი. გ. ბონი. და დ. და დ. თუქათი. თუქათი. აბა დაფიქრდი. ბონი არა. ბონი არ არის, თუქათიც არ არის. თუქათიც არა. კიდე რომელია? კიდე არის გრაცი და ლიბერეცი არ არის, გრაცია იქ. გრაცია. ავსტრია ხო? გრაცია, მაგრამ კი, ავსტრია. მე მგონი მე ძალიან კარგი, მადლობა. ესე იგი იქამ გვიპასუხა რომ ეს არის გრაცი. ხედავ, ესე იგი ლაშას უნდა თუ არ უნდა, მე მაგარი გოგო ვარ. მიდივარ წინ. რა არტყი, მერე მაგარი ხარ.